James Joyce's Snobili ნაწარმოების სრული ვერსია ქართულ ენაზე ელისეს ნიკო ყიასაშვილისეული თარგმანი მისმა თალიშვილმა დაასრულა. Პირველად ქართველი მკითხველისთვის ინგლისური ლიტერატურის საუკეთესო ნიმუში დასრულებული სახით ხვალიდან იქნება ხელმისაწვდომი. წარმოგიდგენთ სრულ თარგმანს, სრულ ქართულ თარგმანს. ნიკო ყიასაშვილის შესანიშნავი თარგმანი დაასრულა და შეავსო მისმა ქალიშვილმა, ქალბატონ მაიამ. ქალბატონ მაიასთან ერთად ჩვენ საკმაოდ დიდხანს ვიმუშავეთ ამ გამოცემაზე. ეს არის წიგნი, რომელიც შეიძლება თარგმნო მთელი ცხოვრების მანძილზე, მაინც უკმარისობის გზნობა დაგრჩეს. ძალიან ღრმა არის, ძალიან რთულია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მამას ძალიან ბევრი წლის შრომა ასეთი ფორმით დამთავრდა.